დღეს ჩვენ მემშვიდობები თანამედროვე მსოფლიოს ერთ-ერთ თვალსაჩინო პოლიტიკოსს. ბატონი ედუარდ ჩევარდნაძე იყო მნიშვნელოვანი წარმომადგენელი მეოცე საუკუნის მსოფლიო პოლიტიკოსთა იმთავობისა, რომელმაც უდიდესი როლი ითამაშა ცივი ომის დასრულების, ბერლინის კედლის დანგრევის და ახალი მსოფლიო წესრიგის დამყარების საქმეში. დღეს ბატონი ედუარდ ჩევარდნაძეს დაკრძალვას ესწრებიან და ჩვენთან ერთად არიან მისი ყოფილი კოლეგები და მისი მეგობრები, რომელთა დამსახურებითაც დღეს მსოფლიო სულსხვა რეალობაში ცხოვრობს. მე მინდა მადლობა გადაუხადო ყველას ჩამორძანებისთვის და ბატონი ედუარდ ჩევარდნაძესთვის პატივის მიგებისთვის. ამ დღეებში ძალიან ბევრი ადამიანი იხსენებს ედუარდ ჩევარდნაძეს, მის როლს როგორც საქართველოს, ისე მსოფლიო პოლიტიკურ პროცესებში. მოგონებები და შეფასებები, რა თქმა უნდა, მრავალმხრივია, რადგან ედუარდ ჩევარდნაძის პოლიტიკური მოღვაწეობა დრამატულ და უდიდესი სირთულეებით ახსავსე ეპოქას უკავშირდება. და ახლა, როცა საქართველომ უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი გადადგა ევროპასთან დაახლოების კუთხით, არ შეიძლება არ გვახსოვდეს ედუარდ ჩევარდნაძის უდიდესი როლი ამ საქმეში. წლების წინ სწორედ მან ჩაუყარა საფუძველი ამ პროცესს. სწორედ ედუარდ ჩევარდნაძის სახელს უკავშირდება ჩვენი ქვეყნის პროდასალური პოლიტიკური კურსის ფორმირება და მისი ინსტიტუციონალიზაცია. ბატონი ჩევარდნაძის პრეზიდენტობის დროს საქართველო გახდა ევროპის საბჭოს წევრი. მის სახელს უკავშირდება საქართველოს გაწევრიანება მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში. უმნიშვნელოვანესი პროექტები: ბაქო თბილისი ჯეიჰანი, ბაქო სუფსა, ბაქო თბილისი ერზრუმი, თუნდაც სტამბულის ეუთოს 1919 წლის სამიტი და ისტორიული შეთანხმება რუსული სამხედრო ბაზების საქართველოდან გაყვანის თაობაზე. ედუარდ ჩევარდნაძის სახელს უკავშირდება პრაღის 2002 წლის ნოემბრის ნატო სამიტზე ოფიციალურად გაცხადებული სურვილი გაწევრიანების თაობაზე. ედუარდ ჩევარდნაძემ გადადგა ის ნაბიჯები, რომლებითაც საქართველოს რეალური დამოუკიდებლობისა და სახელმწიფოებრიობის ჩამოყალიბების შესაძლებლობები გაუჩნდა. მე მინდა კიდევ ერთხელ პატივი მივაგო მის ხსოვნას და მე მჯერა, რომ ედუარდ ჩევარდნაძის სახელი დიდხანს დარჩება მსოფლიოს დიდ პოლიტიკოსთა შორის. ეს ეს ერაგი
Vous êtes deux.